ხოლო 4 წლის განმავლობაში მოხდა ბიუჯეტის ისეთი ეხლა შენ მომისმინე შეყლის ხლეო ყლეზე მკიდი ხარ არა არ შეიძლება როცა მე ვლაპარაკო გასწრაფად არა არ შეიძლება მოიცა ერთი წუთი მოიცა შენა გადაიჭრავს რა შენ გამოშტი მაგის მე მომეტყლა დედის ტრაკი ტრაკში დამჭრეს ზაღლებს ვეგონკავე მაგალა დავამტრიე მორჩა მე ჩემი საქმე გავაკეთე ყლეზე მკიდი ხარ ახლა აიღე შენი ჯოხები გაიგე და ტრაკში და დაახვი იმ დედა მოწყლულ ამერიკა